ბანკ ქართუსთან ერთად ვებგვერდმა გადაიხადეთ, მე მემილიონე მომხმარებელი დააჯილდოვა იხვიან თალბატოს. ბანკი ქართუსთან ვიზა პლატინუმის პლასტიკური ბარათი გადაეცა, რომელსაც 500 ლარი დაარიცხული დღევანდელი დღიდან. გადაიხადეთ, ის ყოველ მე 100,000 მომხმარებელს 100 ლარი დააჯილდოვებს, ასევე სხვადასხვა სურპრიზით და საჩუქრით წაახალისებს. პროექტი კომპანია მომენტალური გადახდების გაერთიანებული სისტემისა და ბანკი ქართუს მიერ ხორციელდება. ჩვენ დააჯილდოვეთ მემილიონე გადამხდელი. კომპანია ჩვენ ბანკმა ქართულ გადასცა ვიზა პლატინუმ ბარათი, რომელზეც დარიცხულია 500 ლარი. ასევე, რა თქმა უნდა, ვიზა პლატინუმიც მისი მოხმარების ქვეშაა. ბანკმა ქართულ გადაწყვიტა და გამარჯვებულ საჩუქრად გადასცეს ვიზა პლატინუმ ბარათი, მასზე დარიცხული 500 ლარით. ხრეს რომ ვიყავი მემილიონე გადამხდელი და ძალიან გამეხარდა.